გამოყვები, კარგი, ჟურნალ ონლაინ თაობის პირველი ნომრის პრეზენტაცია გამართა გუშინ, სხვა შორის მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის სარკეებიან დარბაზში, ჟურნალი სასახლის მედია სტუდია დროს ბეჭრური ჟურნალისტიკის წრის წევრების მიერ არის მომზადებული. ჟურნალი თემატურად და ჟანრობრივად საკმაოდ მრავალფეროვანია. უპირველეს ყოვლისა მინდა მიულოცო ყველას, როგორც ონლაინ თაობელებს, ასევე ყველა იმ ადამიანს, რომელიც ამ ჟურნალის მკითხველი იქნება. ეს არის მართლაც არაჩვეულებრივი ჟურნალი, შინაარსობრივად და ხარისხობრივადაც და ჩვენ ძალიან გვეამაყება. ჟურნალში თვითონ რუბრიკებია სხვადასხვა, რასაკვირველია, უმთავრესად ბავშვების მიერ არის არჩეული ის პრობლემატიკა ან ის საკითხები, რომლებიც მათ აინტერესებს და სათანადოდ, რასაკვირველია, ამ თვითონ ტექსტები არის ამ პრობლემებთან და საკითხებთან დაკავშირებით შექმნილი. ჩვენ ვმუშაობთ ამ ჟურნალზე დაახლოებით 1 წლის განმავლობაში და მე ანუ ჩემი სტატიები ეხება პრობლემას, ემიგრაციას და ასევე მაქვს ინტერვიუ ჯგუფ გამოვლენ მდგომარეობასთან. 13 ივნისის